ქვეყნის განვითარება და საკონსტიტუციო რეფორმა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ტრიბუნიდან მსოფლიო ქვეყნების ლიდერებს სხვითყვით მიმართა. საქართველოს მთავრობის მეთაურმა გამოსვლაში მთავარი აქცენტი ქვეყანაში მიმდინარე რუსულ ოკუპაციაზე გააკეთა და მეზობელი სახელმწიფოს ქმედებების სხვა საერთაშორისო ლიდერების მსგავსად დაგმო. გაეროს 72 ასამბლეის პროტოკოლით გათვალისწინებული ბოლო ღონისძიების შემდეგ ქართული დელეგატების შეფასებებიც გაკეთდა. გაეროს არაერთი წევრი ქვეყნის შემდეგ რუსეთის დამპყრობლული პოლიტიკა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მაღალი ტრიბუნიდან ამჯერად საქართველოს პრემიერმა გააგრძელა. გიორგი კვირიკაშვილმა სიტყვით გამოსვლისას მსოფლიო ქვეყნების ლიდერებს საქართველოში მიმდინარე ოკუპაციის შესახებ მიეწოდა ინფორმაცია. პრემიერის თქმით, საქართველოს ხელისუფლება ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას ზედმი წევნით ასრულებს, რუსეთის კი საპასუხო ნაბიჯები ამ დრომდე არ გადაუდგამს. გაეროს წევრებმა კარგად ციან რომ რუსეთის ფედერაცია აგრძელებს საქართველოს სუვერენული ტერიტორიის ორი ისტორიული რეგიონის ოკუპაციას, რითაც არღვევს არაერთ საერთაშორისო ვალდებულებას, რომელიც მას აკისრია, მათ შორის უშიშროების საბჭოსა და გაეროს გენერალური ასამბლეის ათობით რეზოლუციას. რუსეთის ფედერაციამ გააქტიურა საოკუპაციო ხაზების განმტკიცება მავთულხლართების, სანგრების, ეგრეთ წოდებული სასაზღვრო ნიშნულებისა და სხვა ხელოვნური ბარიერების მეშვეობით. მავთულხლართები კი ზოგიერთის კარმიდამოს უბრალოდ შუაზე ხობს. დაუცველი ჯგუფები, რომლებიც აქამდე, მაგალითად სამედიცინო დახმარების მისაღებად ან ოკუპირებულ ტერიტორიებზე აკრძალულ მშობლიურ ქართულ ენაზე განათლების მისაღებად გადმოდიოდნენ მეორე მხარეს, დღეს ამას ვეღარ ახერხებენ, რადგან ეგრეთ წოდებული გადამკვეთი პუნქტები დაიხურა. ამასობაში კი რუსეთი აგრძელებს მოძრაობაზე რეაგირებისა და სხვა სახის ტექნოლოგიების გამოყენებას, რათა მოიპოვოს სრული კონტროლი მთლიანად საოკუპაციო ხაზების გაყოლებაზე. საქართველო მტკიცედ ემხრობა რუსეთ-საქართველოს კონფლიქტს მშვიდობიანი გზით მოგვარებას. საქართველოს მთავრობა ზედმი წევნით ასრულებს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ევროკავშირის შუამდგომლობით ხელმოწერილი შეთანხმების პირობებს. მან არაერთხელ დაადასტურა ძალის არ გამოყენების შესახებ დებულების ერთგულება. რუსეთისგან საპასუხო მოქმედებას ადგილი ჯერ არ ჰქონია. ოფიციალურ სიტყვაში პრემიერმა საქართველოს საერთაშორისო უსაფრთხოების წვლილზეც ისაუბრა. მან აღნიშნა, რომ ქვეყანა გამოწვევების მიუხედავად მაინც ახერხებს იყოს რეგიონში ევროკავშირის ერთ-ერთი საუკეთესო მოკავშირე სახელმწიფო. Putting our citizens at the center. თავად ჩვენ წინაშე მდგარი გამოწვევების მიუხედავად, საქართველოს მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში. ევროკავშირი თავის გლობალურ სტრატეგიაში აღიარებს საქართველოს წარმატებას, როგორც აყვავებულ, მშვიდობიან და სტაბილურ დემოკრატიას და თავის სამეზობლოში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წვლილის შემტანს. საქართველოს შეუერთდა გაეროს 14 ანტიტერორისტულ კონვენციას, ასევე ევროპულ კონვენციას ტერორიზმის აღკვეთის შესახებ და პირნათლად ასრულებს თავის ვალდებულებებს. საქართველომ უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად ხელი მოაწერა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას და მიაღწია ევროკავშირთან ვიზების ლიბერალიზაციას. ერთი მხრივ ჩვენ ვახორციელებთ ინტეგრაციას ევროკავშირის შიდა ბაზარზე და მეორე მხრივ ვიზიდავთ აზიის ბაზრებს. საქართველო იზრდება, საქართველო არის სიცოცხლით სავსე, საქართველო მტკიცია გამოწვევებთან ბრძოლაში, საქართველო ასრულებს თავის ვალდებულებებს და ეს იმიტომ, რომ საქართველოს მისი მოქალაქეები შეადგენენ. მათ ცენტრალური ადგილი უჭირავთ საქართველოს მთავრობის პოლიტიკაში და ეს მუდამ ასე იქნება. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც გიორგი კვირიკაშვილმა გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა, კონსტიტუცია და მასში დაგეგმილი ცვლილებები იყო. მთავრობის მეთაურის შეფასებით, მართულმა გუნდმა ევროპული სტანდარტების შესაბამისი უმაღლესი კანონი შეიმუშავა. ეს არ გახლავთ კოსმეტიკური ცვლილებები. ჩვენ დავგვირდით ჩვენ ხალხს, რომ შემოვიღებდით საპარლამენტო სისტემას და გავაუმჯობესებდით ჩვენს კონსტიტუციას საუკეთესო ევროპული სტანდარტების შესაბამისად. გარდა იმისა, რომ ახალი კონსტიტუციის პროექტში აღმოფხვრილია მოქმედ კონსტიტუციაში არსებული ბევრი შეუსაბამობა, მასში ასევე ასახულია ახალი პროგრესული ინიციატივები. ამ გადაწყვეტილებებში ასახულია ქართველთა მისწრაფებები ევროკავშირისა და ნატოს სრულფასოვანი წევრობისკენ. ყოველივე ამას ქართველები ისტორიულ კანონს მიერება დაგიქვამენ, რადგან საქართველო უკვე დიდი ხანია ევროპის ფართო კულტურული და ისტორიული სურათის განუყოფელი ნაწილია. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის 72 ასამბლეაზე პრემიერ-მინისტრის გამოსვლის შემდეგ შეფასებები გააკეთეს საქართველოს დელეგაციის წევრებმა. მათ თქმით, გიორგი კვირიკაშვილმა აქცენტი ქვეყნისა და საერთაშორისო მნიშვნელობის ყველა საკითხზე გააკეთა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრის გზავნილი იმ გამოწვევებთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს აქვს ოკუპაციის სახით. აქედან გამომდინარე, ჩვენ ნახეთ უკანასკნელი დღეების განმავლობაში, რომ მსოფლიო ლიდერები ამახვილებენ ყურადღებას იმ მდგომარეობაზე, რომელიც ამ
თვალსაზრისით არის შექმნილი და სრულ მხარდაჭერას უცხადებენ ჩვენს ქვეყანას. ის ფოკუსი, რომელიც მის გამოსვლაში იყო, ეხმიანება რამდენიმე მდგრადი განვითარების მიზანს. ეს იქნება განათლება, ეს იქნება სიღარიბის აღმოფხვრა, ეს იქნება კრადი ინსტიტუტები და ტრანსპარენტული ინსტიტუტები, ეს იქნება ინფრასტრუქტურა, ყველასთვის ღირსეული სამუშაო ადგილი და ასე შემდეგ. საქართველო წელს იყო მართლაც ძალიან ბევრი მსოფლიო ლიდერის გამოსვლის ყურადღების ცენტრში, რადგანაც საუბარი იყო სწორედ იმ პრობლემაზე, რომელიც შექმნილი არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე და იყო მოწოდება მსოფლიო ლიდერების მხრიდან, რომ აუცილებელი აღდგეს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა აბსოლუტურად ყოვლისმომცველი ანგარიშით გამოიყენა უმაღლესი ტრიბუნა, რომ გაეშღერებინა საქართველოს წარმატებები და განსაკუთრებული ყურადღება გაემახვილებინა საქართველოს ოკუპაციის საკითხებზე. გიორგი კვირიკაშვილის სიტყვით გამოსვლით გაეროს 72 ასამბლეაზე ქართული დელეგაციის ვიზიტი დასრულდა. საქართველოს წარმომადგენლები პრემიერ-მინისტრის მეთაურობით ნიუ-იორკს დღესვე დატოვებენ.